რო დაიძაბა სიტუაცია ტელევიზიასთან ჩვენ ვიდექით, ესენი აქ იყვნენ ზვიადისტები. მოვითხოვეთ ზვიადთან შეხვედრა, რომ შევრიგებულიყავით. აკაკი ასათიანს შევხვდით და აკაკიმა თქვა მოვახერხებ როგორმე შეხვედრას. და ამ დროს ზვიადი მოვიდა მანქანით და მანანა არჩვაძე გადმოვიდა და აკაკის გულმკერდში ხელი ურტყა, ეს პუჩისტები რატო მოიყვანეო აქ და არ აგვიშვეს. მაშინ არ აგიშვეს. არ შეგვიშვეს ზვიადთან. და ვთქვათ ასათიანს არ შეეძლო რომ გაეწია და ეცადა, მაგრამ გულმკერდში ურტყა ხელები. აქ იარაღს არიგებდნენ ფანტანთან. ვინ არიგებდა იარაღს? ზვიადის მომხრეები. და რო ჩვენ დაგვსმოდნენ თავს.